მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, უბრალოდ კარტის გაშლა, ასე თემაზე. ტაროს პროგნოზი თქვენი კეთილდღეობისთვის. ნახოთ აბა. რა პროგნოზი აქვს თქვენთვის, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის? ტარო ჩვენ გვაფრთხილებს ამა თუ იმ სიტუაციაში როგორ მოვიქცეთ, რა სიტუაციას უნდა ველოდოთ, სწორგზაზე დგავართ თუ არა, როგორ უნდა მოვიქცეთ, შევცვალოთ თუ არა ეს კურსი და ასე შემდეგ. ტაროს გაშლა თქვენი კეთილდღეობისთვის. ნახოთ აბა, რა ინფორმაცია აქვს კარტს თქვენთვის. ჯერ შევეკითხოთ თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, როგორ ხედავს ტარო? მიმდინარეობს საჯარო გაშლა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვინც ახლა მიყურებს, ვინც მისმენს. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, ნახოთ აბა. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა არის ასეთი. ძალიან ხართ რაღაც თქვენი ფიქრების ზეგავლენის ქვეშ, ზემოქმედების ქვეშ. და ეს ფიქრები არის სუ რაღაც ისეთი ვარყოფითი, ფიქრობთ ცუდს, რწმენა დაკარგული გაქვთ უკვე და ფიქრობთ, რომ არაფერი აღარ იქნება, ისეთი სიამინი აღარ იქნება, როგორიც ჰქონდათ. აი ნახეთ ჩანს თქვენი ცრემლები, ნერვიულობა და აი ამ ფიქრების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით. თქვენ გავიწყდებათ, რომ ყოველთვის შეგვიძლია ჩვენი კურსის შეცვლა. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების აი წინამძღოლი. გესმით? ჩვენს ხელთ არის აი შტურვალი. შტურვალი ხო იცით რაც არის, აი გემის შტურვალი. რა მიმართულებითაც გვინდა, იმ დინებით და იმ მიმართულებით წავიყვანთ ჩვენს ცხოვრებას. ჩვენს ხელთ არის ჩვენი ცხოვრება. აქ ჩანს ბედის ხაზი, რომელიც გთავაზობთ. ცოტა ისეთი გზა არის, რომელიც არის სანერვიულო დაბრკოლებებით. გამოდის, რომ ეს არ არის თქვენი გზა. თქვენ არ ადგეხართ თქვენს გზას, თორემ ეს პრობლემები არ იქნებოდა. ნახოთ აბა, როგორ აღწევთ ახლა თავს ამ აი ამ თქვენს გზას, თქვენს ამორჩეულ გზას. შვიდიანის კვერთხები ჩანს. ხუთიანის კვერთხები, შვიდიანის კვერთხები, ესე იგი ხუთიანის კვერთხები მერე თითქოს აღწევთ რაღაცას, წარმატებას და მერე ისევ კონფლიქტი ჩანს. ის კონფლიქტი არა, ესე იგი ხუთიანის კვერთხები კონფლიქტი, ისეთი ძიმი არა. ხუთიანის კვერთხები კონფლიქტი და შვიდიანის კვერთხები ჩანს უკვე აი ამ რაღაცა სიამეა, იყო თუ რაც იყო თქვენ ცხოვრებაში, რისთვისაც მიგიღწევთ, ამისი შენარჩუნება, იმიტომ რომ აშკარად გრძნობთ, როგორ მიიპარება ეს წარმატება თქვენგან, როგორ გადის ნელ-ნელა ეს წარმატება თქვენგან და ვერ აჩერებთ. აი ხელიდან გიცხლტებათ, ვერ აჩერებთ, არ შეგიძლიათ, არ ძალგიცთ. რამდენად არის ეს გზა თქვენი? რამდენად არის ეს გზა თქვენი? როგორ ხედავს ამას ტარო? აქ ჩანს ექვსიანის მონეტები. ნუ ღვთისმადლი იყო, კი ბატონო, რაღაცა პერიოდი მშვენივრად გრძნობდით თავს, ღვთის შეწევნა თქვენს გვერდით იდგა, მოსიყვარული ადამიანი ჰქონდათ, რომანტიკული ურთიერთობა და ერთგვარი ლამაზი პერიოდი გაქვთ გამოვლილი. შემდეგ ჩანს ეს თქვენი ფიქრები დაკავშირებულია თუ არ ვცდები უფრო საქმიანობასთან, უფრო ფინანსებთან. ეხლა ჩანს უკვე რაღაცა იმ ფინანსების და იმ ენერგიების, აი რაშიც ჩაგიტვიათ ენერგია, ხო? აი შედეგს ვერ ხედავთ, გესმით? ამ შედეგის მოლოდინში ხართ და სწორედ ამაზე ნერვიულობთ. დადგება კი ეს შედეგი? ნახოთ აბა, პერსპექტივა, აი ამ შედეგის დადგომის. ამ შედეგის დადგომის პერსპექტივა.
რაღაც დგახათ ისე შიშით, იცით ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. თქვენი შექმნილი აი ეს სიტუაცია უკვე ნახევარზე მეტი როიტყვენ აი სადაც არის მიაღწევთ გამარჯვებას, მაგრამ რაღაც უკვე გამბედაობა არ ყოფნით. რის გამო? ხუთიანის მონეტები ჩანს აქ გამო. ხუთიანის მონეტები ეს არის იურიდიული საკითხები. ეს არის სახელმწიფო სტრუქტურების უხეშად ჩარევის საკითხები. თქვენ ვიღაცა გიშლით ხელს, რომ წარმატებული იყოთ. აი ძალიან მაგრა გიშლით ხელს. შემდეგ როგორ აღწევთ თავს ამ ყველაფერს? ეს თქვენ ჩახართ. და ვნახოთ ახლა, ესე იგი, ტაროს პროგნოზი თქვენი კეთილდღეობისთვის. ხო, ტაროს გაშლა თქვენი კეთილდღეობისთვის. ესე იგი, როგორც გითხარით, ეს არ არის თქვენი გზა, კურსი უნდა შეცვალოთ აუცილებლად. მოდით ახლა სამომავლოდ შევეკითხოთ უკვე ჩვენი აი ამ ბჭყვიალა დასტას, რომელიც მოგვაწოდებს თქვენთვის ინფორმაციას, თქვენი კეთილდღეობისთვის ინფორმაციას. და ამ დასტითვე შედგება პროგრამა თქვენთვის, როგორც სამომავლოდ თქვენი კეთილდღეობისთვის. აქ ჩანს თქვენი ახლანდელი სიტუაცია, კიდევ ამოვიდა, რომ არ იცით როგორ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან, რაღაცა ჩიხური სიტუაცია, ჩიხში იმყოფებით. ჩანხართ თქვენ ორიანის მონეტები. როგორი გზა ჩანს, იცით, რომ ხან წარმატება რომ არის და ხან ჩავარდნები, ხან ისევ აღმავლობა, ისევ წარმატება, ისევ ჩავარდნები. და ეხლა ვნახოთ, ეხლა როგორი პერიოდი გაქვთ. აი ამის პარალელურად თან ცოტა დაძაბული რომანტიკული ურთიერთობა თქვენს პირად საკითხებში. კარგით, მოკლედ შევეხოთ თქვენ რომანტიკულ ურთიერთობას. კარგით, შევეხოთ. აქ ჩანს საუბარი თქვენს ურთიერთობაზე და აგრეთვე მცდელობა ამ ურთიერთობის შენარჩუნებისთვის. რაღაც ძალისხმევას იჩენთ. აგრეთვე ამ ურთიერთობაში მაინცდამაინც დიდად ბედნიერად თავს ვერ გრძნობთ, იმიტომ რომ ამოვიდა აი ესეთი თქვენი გაურკვევლობა. დარჩეთ თუ გახვიდეთ. და კარგით, აბა შევეკითხოთ ახლა აი ამ სიტუაციას. კეთილდღეობა ფინანსური, სამომავლო ფინანსური მდგომარეობა. ჩანს საქმიანი ურთიერთობა, არ ვიცი ეს ვინ არის, იურისტია, იურიდიული განათლების თუ რაღაც ესეთი პიროვნება, რომელიც გეხმარებათ. შეიძლება თანა შემცე კი არა და პარტნიორი იყოს, საქმიანი პარტნიორი. ოთხიანის კვერთხები, გამოსწორება სიტუაციის. მე მგონი სავარაუდოდ უფრო კურსის შეცვლა ჩანს აქ. რაღაც ახალი მიმდინარეობა, გამოსწორება. კი ბატონო, შუადღის გზა ჩანს. და საუბარი, ეს არის რაღაც საქმიანი გზა. საქმიანი, არ დაგავიწყდეთ, მივლინება, ან რაღაცა საქმეზე ესეთი გზა. რვიანის მონეტები, მცდელობა თქვენი, რომ გამოასწოროთ რაღაც ეს სიტუაცია. მე საუბარი მაქვს კარიერულ ფინანსურ მდგომარეობაზე. ოთხიანის მონეტები. ისეთი სიტუაცია გაქვთ, რომ ისეთი ხელგაშლილობის უფლებას საკუთარ თავს ვერ აძლევთ. და საბოლოოდ აბა მაინტერესებს კეთილდღეობისთვის ტაროს პროგნოზი.
ხომა შევცვალოთ დასტა. Შევცვალოთ დასტა, მოდით. Შევცვალოთ. Ჩემი კეთილი დასტა. Მოვიტანე ლენორმანის და თქვენს კეთილდღეობაზე ვსაუბრობ. Მე კიდე მინდა რომ ვინაიდან კეთილდღეობაზე ვსაუბრობ, კეთილი ინფორმაცია მოგაწოდოთ. ესე იგი, აი ამ წინა დასტებით გავარკვიეთ რა სიტუაციაშიც იმყოფებით. ეხლა მე მაინტერესებს ის კეთილდღეობა, რასაც იმსახურებთ ამ ეტაპზე. Რასაც იმსახურებთ, რაც მოიჩქარეს თქვენკენ. Taros პროგნოზი, ორაკული. Პრინციპში ეს არის ორაკული. ორაკულის პროგნოზი თქვენი კეთილდღეობისთვის. Ნახოთ. Ani ketil dghaobistvis. Наход. Ага, амовида. ძალიან კარგი ისეთი რომანტიული ურთიერთობა. შეიძლება ეს დასაწყისი იყოს, ვინც არ არის ურთიერთობაში, მისთვის იწება რაღაც. აი ნახეთ. შეყვარებული მამაკაცი, შეყვარებული პარტნიორი. რომელიც მოდის თქვენკენ. მოიჩქარის. ძალიან საინტერესო. ნახეთ, როგორი განზრახვით მოდის თქვენკენ. ხედავთ. ბედნიერება. კიდევ ბედნიერება. კიდევ ბედნიერება, სამყაროს თანადგომა, დაფარული ინფორმაცია. ამასთან ერთად ფინანსური წარმატება. Ну, კარგია, ძალიან, ძალიან კარგია. Ну, ამის გარეშე, ხო, არ შეგვიძლია. მელაკუდა. Ну, როგორც ეს წყალქვეშა დინება. იმიტომ რომ ამდენი წარმატების ფონზე, ну, ესეც იყოს ერთი, ხო? ეს არის წყალქვეშა დინება, როცა ფრთხილად უნდა იყოთ, აი ამდენი წარმატების ფონზე. როცა ამდენი წარმატება მოდის სამყაროდან, ეს ერთგვარი რა არის, იცით? გამოცდა. როგორ გაუძლებს ადამიანი ამდენ წარმატებას, ამდენ თაობრივ დამხვევ წარმატებას? თქვენი წარსული და აწმყო ცოტა ნერვიული და ემოციურია. მაგრამ მომავალი ძალიან კარგი. აქედან მე შემიძლია პროგრამა შევადგინო აი ამ არკანებისგან. პირად ურთიერთობაში, პირადი ურთიერთობისთვის ალბათ ეს. აი ეს იყოს ჩემო კარგებო პირადი ურთიერთობისთვის. აი ესე აღარ მეტევა ხელში. დიდი ორგანებია და აი ნახეთ. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არკანები, ეს 4 არკანი, როგორც პროგრამა და როგორც გზამკვლევი, ისე გაგიკვლიოთ გზა პირად საკითხებში. ეს არის პირადი საკითხების პროგრამა. დასკრინეთ, შეინახეთ. და მეორე. მეორე როგორც ფინანსური. ფინანსური წარმატებისთვის. რაღაც მოიჩქარის ამბავი თქვენკენ, დაფარულია. ნახეთ, დახურული ციგნი, რომელიც რაღაც სინათლეს, რაღაც სიხარულს შეიცავს. სიხარული, სამყაროდან თანადგომა, სიმდიდრე, სიუხვე. აი ნახეთ, სიმდიდრე და სიუხვე. შეიძლება ახლა ადამიანზე ორივე ინფორმაცია არ რეზონირდეს და აქედან ერთ-ერთი რეზონირდეს. ან პირად ურთიერთობაში, ან კარიერაში. ან შეიძლება ორივე რეზონირდეს, რატომაც არა. ესეც დასკრინეთ, შეინახეთ.
ხო, აი ესეთ ინფორმაცია მივიღეთ, ჩემოკარგებო, ჩვენ დღევანდელ გაშლაში. დავიწყე ჩვეულებრივი დასტებით, დავამთავრე ლენორმანის ორაკულით, ჩვენი კეთილი ორაკულით, რომელიც ყოველთვის გვანებივრებს აი ასეთი რაღაც კარგი ინფორმაციებით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ, დაალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ, რომ ვიდეოს ქვემოთაც და მეც შეგახსენებთ 5 9 9 5 7 7 3 4 3, ეს წერია ვიდეოს ქვემოთაც. იქ აპლიკაციები წერია, WhatsApp-ი, Viber-ი, Skype, Messenger-ი, რომელიც გაწყობთ. მომწერეთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ამ შეკითხვებზე ინდივიდუალურად თქვენ მიიღებთ თქვენს პასუხებს იმ შეკითხვებზე და თქვენ იქნებით ამ პასუხებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ტარო ჩვენ ასე გვეხმარება. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 5 9 9 5 7 7 3 4 3. მინდა გიცუროთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.